გამოიწერე ამანათები პინდუოდუოდან ინექსის ჩინეთის მისამართზე. მიიღე ამანათები კვირაში სამი რეისით საჰაერო გადაზიდვისას ან გამოიყენე სახმელეთო გადაზიდვის შესაძლებლობა. დააგროვე ბონუს ქულები და ისარგებლე უფასო ტრანსპორტირებით. როგორც იცი, 25 ივლისიდან პინდუოდუო საქართველოში პირდაპირ გამოწერებს აჩერებს. ახლა გასწავლი როგორ დაამატო ინექსის ჩინეთის მისამართი პინდუოდუოს აპლიკაციაში. დააჭირე ქვედა მარჯვენა კუთხეში პირველ ღილაკს. შემდეგ დააჭირე სახელის ქვემოთ პინის ნიშანს. შედი ინექსის შენს ოთახში და დააკოპირე ადრეს 1. დააჭირე Allow Pay-ს და ავტომატურად შეივსება ქალაქი და პროვინცია. თუმცა მისამართიდან წაიშლება ოთახის ნომერი, ამიტომ კიდევ ერთხელ ჩასვი დაკოპირებული მისამართი. პირველ გრაფაში დაწერე შენი სახელი და გვარი, მეორეში კი დააკოპირე ნომერი. დაამახსოვრე მისამართი და გამოიწერე მარტივად. იმ შემთხვევაში, თუ ჩინეთიდან პირდაპირი ტრანსპორტირებით გსურს სარგებლობა, გამოიწერე ტაობაოდან.